Bon, qu'est-ce qu'on a bête, Patrick, c'est Moromé Gombrebo, qui est loin de la thématique. Mais il y a d'autres mots d'art pour le système, et il y a tout de même un avis à faire au MEPS. Non, mais ça, je pense que j'ai zoga d'art, un avis à faire au système du MEPS, car il y a des actuels ou des rassaris, là, mais ça, c'est le budget de Gombrebo, il y a des rassaris, ra სახეობის კათრობის სისტემა უნდა ეწყოს ეგრეთ წოდებულ კონკრეტულ ობიექტის შემთხვევაში, იმიტომ რომ ყველა ეგრეთ წოდებული კათრობის სისტემის ნაირსახეობები არის უშუალოდ ასე ვიტყოდი მე დიფერენციალურად ასა პრინციპში უშუალოდ არის მიმაგრებული კონკრეტულ დაუშვოთ არა კონკრეტულ პროექტზე შესაბამისად არ არის ერთი სახის და ერთი სახის კათრობის სისტემები პრინციპში და როცა უგვირდები და ამასობაში უგვირდები არა და ვაკვირდებით თემანდელ საქართველოს თანამედროვე წყობას უფრო მიმართებაში და მოდაში ჭალებში ვიტყოდნენ მიმართებაში და მოდაში არის ეგრეთ წოდებული კოლექტორული სისტემა. მოდი ახლა ჩამოვაყალიბოთ ჩვენ თემატიკა როდის, რა სახეობის და კონკრეტული შემთხვევების, კონკრეტული პროექტის შემთხვევაში რა სახეობის, უბრალოდ რა სახეობის და რა მიმართულების გათვლის სისტემები უნდა იყოს ჩამოყალიბებული. აქ ძირითადად რა შეიძლება გამოყოთ იმ რუსულ შევადაროთ ამასობაში ბიუჯეტურათაც ამასობაში მიმართულებას პოპულარულ შევადაროთ ერთ მეორეში, აი ვაგვირდებით ხო პირველი მას ეგრეთ წოდებული კონტროლის სისტემა, მეორე ეგრეთ წოდებული თანმიმდევრული, ამას კიდე უძახია ასე ვთქვათ პრინციპში პროფესიონალურ ენაზე, ეგრეთ წოდებული თანმიმდევრული ჩიხური და მიმართულება არის ეგრეთ წოდებული პაუკი, ანუ ობობა. ობობა რას კიდე რას ნიშნავს? უფრო უპირატესობას ამასობაში მე მივანიჭებდი აი კითხვის ნიშანი, იმიტომაც არის მე სამშე დასმული ის რომ ამ თამაშორის მე დავსვოდი ეგეთ წოდებული კითხვის ნიშას რატო? იმიტომ რომ ჩემი მიმართულებით ამასობაში და ვიტყოდი 100%-იანი გამართლებული რაც არის სადა ამასობაში პარტიზ დამიხედვით უმეტეს 93% შემთხვევაში საერთოდ არ საჭიროებს კონტროლის სისტემას. ამასობაში არის სიზარმაცის სტატუსი არის პირველ ხარისხოვანი საქართველოს თემატიკაში და მან გარემართ საქართველოს თემატიკაში. იმიტომ რომ უმეტესობას გონია რომ არავის არ გამოწვა არ შედება ეგრეთ წოდებულ კოლექტორულ სისტემას და ამონტაჟებით გაუშვით ეგრეთ წოდებულ რადიატორებისგან თანმიმდევრულად ანუ მობილები შევაერთეთ ჩამოკიდეთ ეგრეთ წოდებულში უნდა ვიხმარო უკაცრავად ეს ტერმინოლოგია ჩამოკიდეთ ხვალმე დავაერთეთ სისტემურად და სისტემა აერწყო არ არის ასე ეს და მით უმეტეს ისნის ძალიან 93% შემთხვევაში არის კითხვის ნიშნის ქვეშ როცა სისტემას ჭირდება და კონკრეტულ პროექტს დაუშვათ, აი კონკრეტული პროექტის შემთხვევაში ამასობაში აგერს სულ ბოლო პოსტი კონა დადებული არსებულ შემთხვევაში სულა საჭიროებს კონკრეტულ სისტემას მით უმეტეს როცა ეს აძლევს ეგრეთ წოდებულ ბიუჯეტს და ისნის ყოველთვის კითხვის ნიშანი რატომ იმიტომ რომ დამკვეთის ამ მიმართ ყოველთვის პრინციპში არის ბიუჯეტი და მიმართულება ყოველთვის ბიუჯეტი რატომ არა გაიზარდოს შესაბამისად ბიუჯეტი როცა კონკრეტულ პროექტს კონკრეტული პროექტის საერთოდ არ არის საჭირო კოლექტორული სისტემა. ეხლა მოდი ჩამოვაყალიბოთ თანმიმდევრულად კოლექტორული სისტემა სად არის საჭირო. კოლექტორული სისტემა საერთოდ მე მივანიჭებდი, არც მივანიჭებდი უპირატესობას ის არის ყველაზე ზარმაცი, აი დავარქმევდი მე ყველაზე ზარმაცი გათვლის სისტემა, რასაც არ ჭირდება ამასობაში თანმიმდევრულ წყობაში, არც ხარჯების გათვლა, არც რადიატორების დაბალანსირება, უმეტეს შემთხვევაში 93% არ მინახია მე სხვადასხვაის პრინციპში, 100%-იანში, 100%-იანი, 100%-ის ფარგლებში ვითხოვდი, რომ არც არ მინახია ყოფილიყო კონტროლული სისტემა დაბალანსირებული. რას იწვევს კიდე ჯერ კითხვის ნიშანს, რატო? იმდენ რადიატორის დაბალანსირება არ ჭირდება, მით უმეტეს როცა გვაქვს დაუშვათ. დაუშვათ არა, პირველი რადიატორის შესაბამისად, აი ეს კონკრეტული შემთხვევა კოლექტორული სისტემა მე როგორც მაგ დახაზული, არის პირდაპირ მიმართებაში, იმიტომ რომ L1 და ასე შემდეგ ეს სულ რამდენის არის კონტურში. უნდა იყოს მიმართებული ისე, რომ ყველა სიგრძე, ანუ რადიატორების სიგრძე ეგრეთ წოდებული პადაჩავრატკა თანმიმდევრულად მიახლოებული, მაინც უნდა იყოს განსხვავება, არ უნდა იყოს 2-3 მეტრი არის დაშვებული, უნდა იყოს თანმიმდევრული, ანუ რას ნიშნავს ეს? უნდა იყოს განლაგება ისეთი, რომ კოლექტორი უნდა იყოს დამონტაჟებული ცენტრში, იმიტომაც მაქვს ეს განსაზღვრული პრინციპი ცენტრში და ყველა ეს რადიატორების ეგრეთ წოდებული პადაჩავრატკა იმავარი, მილები ეგრეთ წოდებული მაგისტრალები უნდა იყოს ყველა გასწოება უნდა იყოს 2-3 მეტრი არის დაშვებული. უნდა იყოს ყველა თანაბარი. აი ასე შემთხვევაში იქნება ორი კოლექტორული სისტემა მიმართებაში, იდეალური გამართლებული, მაგრამ ამასობაში კოლექტორი როგორც ყოველთვის დამონტაჟებული არის სად? სამხედრო ფორმე უმეტეს შემთხვევაში ან საკვაპეში, ნუ საკვაპეს ეგეც ჭყალებში დავარქვენ მაგრამ საკვაპეს, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში აივანზე. აივნინა პირველ რადიატორამდე გვაქვს ამასობაში 1 მეტრი, მასეთ შემთხვევებში ქონია უმეტეს შემთხვევაში 1 მეტრი და ამასობაში ბორ რადიატორამდე გვექნება რამდენი?
20 მეტრამ. ეგეთი შემთხვევის ქონეა. ამასობაში ვაკვირდებით კოლექტორი და მიმავალზე. ანუ 1 მეტრა თუ ამაშიდება დაუშვათ პრინციპში 5 ლიტრა წუთში, ხო? 5 ლიტრა წუთში ჭირდება ხარჯი რადიატორს ხანაერად ფიზიკა არიცვლება და ამას ამასობაში 20 მეტრა გვაქვს აქ მაგისტრალი და გვჭირდება 10 მეტრა, ამასობაში 10 ლიტრა წუთში. ამას ან შესაბამისად არ დავაბალანსებთ, მაგრამ დავაბალანსებ არ უნდა ხორციელდებოდეს ეს გაითვალისწინეთ, მეგობრებო, რომ კოლექტორი და ესეთი შემთხვევების გქონია და ამიტომ იდა ამაზე კიდე გავამახვილოთ თქვენი ყურადღება. ყოველთვის დავაბალანსებ არ უნდა ხდებოდეს უშუალოდ რადიატორებიდან, ამიტომ მოუყვება ყოველთვის რადიატორებს, საბალანსირო მიწოდებული კლაპანები, საბალანსირო ნიტელები. ის შესაბამისად ხარჯის დამიხედვით 5 ლიტრა წუთში თუ ჭირდება ხარჯი პირველ რადიატორს ამასობაში ის გვაქვს 1 მეტრაში. 20 მეტრა 16 მეტრა და ამასობაში შეიძლება 10 ლიტრა წუთში შესაბამისად უნდა იყოს დაბალანსირებული ის რომ მით უმეტეს არა 1 მეტრის შემთხვევაში 5 ლიტრა 1 მეტრი კი ბატონო დაშორება 1 მეტრა შესაბამისად უნდა იყოს ღრმა დაბალანსირებული ამასობაში დიდი განსხვავება ხო ხედავთ 20 მეტრა 1 მეტრა ღრმა ბალანსირებას კიდე მოყვება ის რომ ამასობაში იწვევს ნასოსის ხარჯის გაზრდას იმიტომ რომ ღრმა ბალანსირება ამასთანავე ვერანაირად ვერ მოერგება შესაბამისად გათბობის სისტემა, იმიტომ რომ 1 მეტრის შემთხვევაში რომ მიეწოდოს 20 მეტრა როცა რადიატორს დაშორება და განსხვავება არის 19 მეტრა, ამას შეიძლება ზუსტად 99.99% დაბალანსირება, ამას უკვე ქვია ღრმა ბალანსირება. ამიტომ შესაბამისად უნდა გაიზარდოს ნასოსის ხარჯი. ისმის შეგვითხრა რატო. მეორე შემთხვევა კოლექტორული, ანუ ჩამოყალიბდით ხო კოლექტორული სისტემა საჭიროებს იმ შემთხვევაში, თუ კი გვაქვს ფართი, აი ცალშორო ცოტა გადაიტვირთ, ანუ გვაქვს იმის საშუალება, როცა ამას საშუალებას ხავთ, როცა გვაქვს საშუალება იმისი, რომ ფართი არსებული ფართი, არსებული პროექტი და გვაქვს იმის საშუალება, რომ კოლექტორი გამოთავსოთ ეგრეთ წოდებულ ცენტრში, ანუ ის ასნიშნავს, რომ უნდა იყოს და გვაქვს პერიმეტრი, ხო? ეს ნიშნავს იმას, აი, გვაქვს პერიმეტრი, ეგრეთ წოდებული საცხოვრებელი ფართის და გვაქვს განლაგებული პრინციპში აი პერიმეტრი, ხო? ერთი რადიატორი, ორი რადიატორი და ასე შემდეგ, აი კრუკში. აი ეს არის იდეალური შემთხვევა იმისთვის. აი გვაქვს ეგრეთ წოდებული პერიმეტრში, რადიუსში ეგრეთ წოდებული რადიატორები განლაგებული. აი ასე შემთხვევაში კოლექტორის აი განლაგება არის უხეშეშესწომა, იმიტომ რომ ეს და ეს რადიატორები მანძილის შესაბამისად აქ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ ძალიან დიდი სხვაობაში იქნება. ამიტომ არის საჭირო, როდის ამ შემთხვევაში საჭირო არის ყოველთვის აი ეს და ის იქნება გამართლებული და ამასობაში ეს არის ზუსტად პროფილული მიმართება იმისთვის, რომ ადამიანს წარმოდგენა ქონდეს რას საერთოდ ზოგადად რა არის გათბობის სისტემა, უნდა იყოს განლაგება და ამასობაში უნდა ცდილობდეთ იმას, რომ იყოს იდეალური ცენტრში. რატომ? იმიტომ რომ შესაბამისად ეს მონაკვეთი და ყველა რადიატორთან მიმართებაში აი ეს პერიმეტრი. გვაქვს იდეალური ყველა განსხვავება არის, აი როგორც მე გავმარტე. წინა შემთხვევაში მეტრა, 2 მეტრა განსხვავება რადიატორს და რადიატორს შორის. აქ არის ეგრეთ წოდებული პრინციპში 90%-იანი ბალანსირება, საჭიროება რადიატორის მიმართებით, რადიატორების შესაბამისად. ამ რადიატორის ხარჯი ამ რადიატორთან შესაბამისად და მით უმეტეს შემთხვევაში როცა გვაქვს აქ 1 კილოვატი. ანუ 1 კილოვატი 50 ლიტრა წუთში რომ მივიღოთ შესაბამისად პრინციპში ის რადიატორის ხარჯის ხანაერად ვერ მიიღებ და ფიზიკა არიცვლება შესაბამისად ეს უმეტეს შემთხვევაში გვაქვს 1 კილოვატი. ანუ ამ შემთხვევაში საერთოდ ბალანსირებას არ მოითხოვს, იმიტომ რომ ეს მანძილი რადიატორებს და შორის პრინციპში გვაქვს პატიო სამასობაში ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ცენტრი და გვაქვს, იმიტომ რომ აქ მოეწოდება უკვე ქვაბი და თანაბრად, ხო? ხვდებით, ხო? ეგრეთ წოდებული პადა ჩაბრდგან აქ უკვე ნაწილდება ყველა რადიატორებში ხარჯი თანაბრად. აი ესე შემთხვევაში არის მიღებული იდეალური, როცა არის ცენტრში განლაგებული კოლექტორი. ამასობაში ბიუჯეტს თუ გამიხილავთ და ამასობაში უნდა უმეტეს შემთხვევაში ესე საუცილებელია რომ გამიხილოთ ბიუჯეტი, ყველაზე ძვირადღირებული არის კოლექტორული სისტემა. რატომ? იმიტომ რომ ძერეს ერთი არის მილების რაოდენობა გაზრდილი, იმიტომ რომ ყველა რადიატორ შესაბამისად ჭირდება ინდივიდუალურად მილების გაყვანა, მაგისტრალების გაყვანა, სხვანაირად ვერანაირად გახორციელდება. ამასობაში შესაბამისად გამოგდის ჯერესები, გამოდის ფართი, ეგრეთ წოდებული ფართი დახლართული მილებში, იმიტომ რომ სხვანაირად მაგისტრალის პრინციპში და გათვლის სისტემას ვერ დავამონტაჟებთ და იზრდება შესაბამისად ავტომატურად ბიუჯეტი შესაბამისი პროექტის. აი ამას წინებზე თუნდაც გამიხილოთ კონკრეტული შემთხვევა, ამას წინებზე სამი დღის წინ მქონდა პოსტი დადებული შესაბამისი ფართისთვის. საერთოდ არა საჭირო ეგრეთ წოდებული კოლექტორული სისტემა, თანამედროვე სისტემა. ამასობაში პოზი იყო დადებული შეკითხვა. რა თქმა უნდა, მე პოზი პრინციპში
თანახმოვარდა მეგობრობა ვარდა ზოგადად პირველში არც მოგერიდო და შეკითხები ყოველთვის უნდა დასვათ და ამ შეკითხვეზე შესაძლებლობის და შესაბამისად აპოტეო ზოგჯერ პირველში ტურის ფაქტორი არის შესაბამისად პასუხების გაცემა მაგრამ ასობაში იყო შეკითხვა დასმული ანუ თუ კი რაღაცა დაშავდა ესეც რაღაცა ხო რაღაცა ბჭყალებში არის ორსახოვანი თუ კი რაღაცა დაშავდა არაფერი არ დაშავდება მეგობრობა იმ შემთხვევაში როცა არის სისტემა იდეალურად გამართული ეს არის აქსიომა ამიტომ შესაბამისი ფარტის მიხედვით შესაბამისი ფარტის შესაბამისად ყოველ სისტემა უნდა იყოს მორგებული ფარტის და ფარტის შესაბამისად ასე ვიტყოდი და არა გათვლის სისტემა სანატურად მოარგოთ ეგეც უდებულ ფარს ეს არის ნაკას არის უხეში დარღვევა აი როცა გვაქვს 4 5 ანუ და 55 50 კვადრატის შემთხვევაში კოლექტორული სისტემის დამონტაჟება საერთოდ რაღაც აბსურდული არის ხო იმიტომ რომ არ მიცხინოთ ეს შეიძლება ჭყალებში რა თქმა უნდა შეიძლება იმიტომ რომ პროფესიონალები არ მიცხინენ იმიტომ რომ პროფესიონალი ასე შემთხვევაში საერთოდ პრინციპში არ განიხილება იმიტომ არ გააკეთებს შესაბამისად ამიტომ ეს მიეკუთვნება იმ კატეგორიას რომელიც ირქმევს არც მაპა აი ამ სიტყვაში მიცხინო მეგობრებო რომელიც ირქმევს ეგრეთ წოდებულ პრინციპში ხელოსნობას არის პროფესიონალობას როცა კოლექტორული სისტემა ფარს აჭირდება და მასში ამონტაჟე მინიმუმ არ ახალ ჩახედული გათვლის სისტემებში მინიმუმ წარმოდგენა არ აქვს პრინციპში იმაში რასაკეთებ ამიტომ შესაბამისად გეკმევა ჭყალებში ეგრეთ წოდებული პროფესიონალი იმიტომ რომ პროფესიონალი ამას არ გააკეთებს შესაბამისად 55-50 კვადრატის შემთხვევაში კოლექტორული სისტემის დამონტაჟება არის რაღაცა აბსურდული ამ კუთხემას გაითვალისწინეთ ეს იმიტომ რომ ბიუჯეტი გეზდებათ იმიტომ რომ კოლექტორული სისტემა შეიძლება ზედმეტი ის ხარჯი რასაც ქვია კოლექტორები და ყველა რადიატორთან მიმავალ ეგრეთ წოდებული მაგისტრალები რომელიც არ არის გამართლებული შედეგი მაინც ერთი არის იმ რადიატორმა რომ მოხდეს შესაბამის ხარჯი შესაბამის ხარჯს ჩვენ გვაძლევს ის სისტემა რასაც ქვია ათობის სისტემაში პრინციპში თანამედროულად შესაბამისად თანამედროულად კი ბატონო მორგებული გათვლის სისტემაზე კი ბატონო და უშუალოდ მაპატია გათვლის სისტემა მორგებული არსებულ ფარტზე ამიტომ კოლექტორული სისტემა არსებული ფარტისთვის არის რაღაცა აბსურდული როცა გვაქვს იმის საშუალება გვაქვს მითუმეტეს მეტალაბასტიკა და შემთხვევაში და პრეს გადამა ეჯდაჯი კიდე მეორე ამაზე რა ვიცი მჟელობა პრინციპში არ თავდება რომ დაიმასოთ მეგობრებო ერთადერთი არის გადავმა ის ახლა ამასობაში ამიცნობთ მაგრამ ყველაფერი მოდის კი ბატონო მაგრამ ახლა როცა არის ის მიმართება რასაც ქვია პროფესიონალიზმი ეს ასეთი შემთხვევები არის გამორიცხული საერთოდ იმიტომ რომ გათვლის სისტემაში უნდა იყოს შესაბამისად ხარისხიანი მასალა მითუმეტეს როცა ეს ეხება ეგრეთ წოდებულ პრეს კი ბატონო ეგრეთ წოდებულ წნეხს ანუ პრეს ფიტინგები დაწყობილ სისტემას და მეტალოპლასტიკის შემთხვევაში მილები უნდა იყოს რა თქმა უნდა ხარისხიანები და იმის დაზიანების ალბათობა თუ კი უხეშად ადამიანი არ გახვრეტავს ეს გამორიცხულია უნდა იყოს დაწყობილი პრესზე ანუ მეტალოპლასტიკის მილებით გამოსული მაგისტრალები როცა გვაქვს 1 რადიატორი, 2 რადიატორი, ამასობაში 3 რადიატორი, ეგრეთ წოდებული საშრომი და 4 რადიატორი ამ შემთხვევაში კოლექტორის გამოყენება აბსურდული არის. აქ უნდა იყოს გახორციელება და შესაბამისად ზუსტად აი მორგებული ფარტიზა მიხედვით. მეტალოპლასტიკის მილებით გამოყენება როგორ გქონდა და იდეალურად არის პრინციპში გასწობილი სისტემა და ჩვენ წარმოვიდგინეთ ასე შემთხვევაში თუ კი დიამეტრებსაც თუ კი არა დიამეტრებს უნდა იყოს თუ თავიდანვე პრინციპში გათვლილი და მოყვებით 20-იანი მეტალოპლასტიკად წარმოვიდგინეთ 20-იანი მეტალოპლასტიკად და განაცილება ხდება ეგრეთ წოდებული გადასვლა 16 მმ-იანი დაბალანსირებას აჭირდებათ წარმოვიდგინეთ იმიტომ საერთოდ დაბალანსირება როცა დაჭირდება 5 6 რადიატორის შემთხვევაში ესეც იმას ნიშნავს რომ არის შესაბამისად გათვლის სისტემა აწყობილი ის როგორ საჭიროა ესაც შეიძლება პატარა ფარტის შემთხვევაში ეხლა განვიხილოთ ის მეორე სახეობა რასაც ქვია მეორე არა ამას ეპრესიში მე დავარქმევდი ყოველ სპეციფიკში და ყოველს მექნებოდა ხოლმე პრიორიტეტული ნომერ 1 და რატო იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ნახეთ ეხლა წარმოვიდგინეთ არის გარანტირებული ეგრეთ წოდებული თანამედროვე იმიტომ რომ ქვაბი და მომავალი არის ეგრეთ წოდებული პადაჩა აბრატკა და ამ ადგილებზე უკვე იყოფა და ამ ადგილებიდან ჩვენ პრესიფიში უკვე ამ ადგილიდან აი ამ შესაბამისი ამ ადგილიდან ეს არის ეგრეთ წოდებული ქვაბის კონტური რასაც აქვს რა თქმა უნდა თავისი სიგნალური ეს არის წინასწარი განზრახული იმიტომ რომ შესაბამისად სხვანაირად ვერ იქნება გათვლის სისტემა აწყობილი ის ყოველთვის უნდა იყოს მორგებული ფარტის და შესაბამისად დანაკარგების ფარტის და შესაბამისადაც არის ზოგადად არის უხეში დახრევა როცა ადამიანი დახისო ფარტის და შესაბამისად ანუ კვადრატობა გასაგებია პრინციპში ეს არის არსებითი მნიშვნელობა კი ბატონო გეთახმებით მაგრამ ამასობაში შეიძლება იყოს ფარტი იყოს შეიძლება უსლოვნა ანუ დაუშვათ მაგალითად 20 მეტრ კვადრატი მაგრამ ამასობაში ფარტს გქონდეს 20 მეტრს არა დაუშვათ იყოს სტანდარტული სანოტური ავიღოთ 100 კვადრატის შემთხვევაში ანუ საშუალოდ ეგრეთ წოდებული თბო იზოლაციის გარეშე სანატურად მეტალოპლასტიკის პაკეტიანი ფანჯრები შესაბამისად 100 კვადრატის შემთხვევაში გვაქვს პლუს მინუს 6 7 კილოვატი
საათში ეს ყოველთვის დაიმახსოვრეთ პრინციპში, იმიტომ რომ დანაკარგების და შესაბამისად ხორციელდება სიმძლავრე ქვაბის შერჩევა გათბობის და შესაბამისად. ხა დაუბრუნდით ისევ ამ თემატიკას პრინციპში, რა ეს სისტემა, იმიტომ რომ ეწოდებული თამინდორული ტოპიკური ჩიხური პაუკი ყველანაირადაა პრინციპში შეცმული, იმიტომ რომ აი ამ ადგილიდან იყოფა სისტემა და ამ ადგილიდან შესაბამისად შეგვიძლია უკვე განახორციელოთ ის, რასაც ვქვია დაუშვათ. აი აქეთ მიმავალი სისტემაში ჩვენ შეგვიძლია განახორციელოთ ერთი მხარე ეწოდებული ტიხელმანის, ემას კიდე უწოდებენ პაპუტკას, რატომაც არა, იმიტომ რომ ამ ადგილიდან გათვლის სისტემა არავითარ განსხვავებაში არ არის შესაბამისად, იმიტომ რომ ქვაბიდან მომავალი სიმძლავრე თუ არის გათვლილი გათვლის და შესაბამისად და სიმძლავრე რაც იყო განახორციელებული, რაც აღიხსენეთ ეს მომენტი არის აუცილებელი, ის ამ შესაბამისად ამ ადგილიდან შემდეგ რა ანალიზ სისტემა გვექნება, თუნდაც 1 მილიონი, თუნდაც ეგრეთ წოდებული პაპუტკა ტიხელმანის, თუნდაც ეგრეთ წოდებული ჩიხური 2 მილიონი, არ არის მნიშვნელობა, თუნდაც კოლექტორული თუნდაც იატაკის გათბობა, ამას უკვე არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. როგორც გინდა, ისე წავმართავთ არსებულ სისტემას, იმიტომ რომ ჩვენ ხელში ამ ადგილიდან არაფერი არ იცვლება, იმიტომ რომ ეწოდებული თუკი მოდის ქვაბიდან ამასობაში პადაჩა და ეწოდებული აბრატკა, ანუ შესაბამისად თავისი ხარჯით ნასოსი, ამ ადგილიდან არაფერი არ შეიცვალა, იმიტომ რომ აქაც გვაქვს პრინციპში ეწოდებული პადაჩა აბრატკა, აქაც ეწოდებული პრინციპში პადაჩა აბრატკა არ იცვლება. არაფერი არ იცვლება. ერთადერთი უნდა იყოს შესაბამისად ყოველთვის ხარჯი. ხარჯი აღგვეწდება, ხო? ახლა ყოველ სიგმისეულად როგორ ასე ვთქვათ, შევიდეთ ხმალთ რაღაცა გამოთვლებში, ყოველთვის უნდა ქონდეთ პრინციპში ის გაზრახული, რომ როცა ადამიანი აკეთებს გათბობის სისტემას, ის წინასწარაა, უკვე უნდა წინასწარ უნდა ხორციელდება ის შესაბამისად, რაც გამარტე მე ფართის დამიხედვით, უნდა აიჩეს არა, მორგებული უნდა იყოს შესაბამისი ფართის მიმართ გათბობის სისტემის ის სახეობა, რასაც ქვია დამასობაში იყო აღსილი, ხო? ანუ გათბობის სისტემაში არ დაგავიწყოს კიდევ ერთი გავემეორა. გვაქვს პირველი კოლექტორული სისტემა, შემდეგ თავმინდორული ეგრეთ წოდებული ჩიხური 2 მილიონი, 1 მილიონი ეგრეთ წოდებული პაპუტკა, ეგრეთ წოდებული ტიხელმანის სისტემა, მას კიდევ უძახიან სხვადასხვა 3 მილიონი სისტემას. 3 მილიონი სისტემას მოდის ამასობაში ესეც გამიხილოთ. ტიხელმანის სისტემა, მოდით ეს თემატიკა დავხუროთ და მე გეტყვით ტიხელმანის სისტემა რა შემთხვევაში შეგვიძლია გამოვიყენოთ. აი ეს ნომერ პირველი, ამას მისებში კიდე გავუსვამ ხალხს, რომ ჩემი შეხედულებით და არა მარტო ჩემი შეხედულებით, მეგონი ამაში დამეთანხმება 99% პროფესიონალები, რომ ყოველთვის გამართლებული არის ეგრეთ წოდებული 2 მილიონი ჩიხური, ტოპიკური, უძახიან კიდე პაუკი. ეგრეთ წოდებული პაუკი, იმიტომ რომ ჩვენ ხელშია ყველაფერი და როგორც გინოთ ისე წარმართავს სისტემას, თავი გვაქვს პრინციპში მაუზრაებელი ძალა, ეგრეთ წოდებული საცირკულაციო ნასოსი, ხარჯი შესაბამისად უნდა იყოს შერჩეული ნასოსის და შესაბამისად, იმიტომ რომ არ გვაქვს ციркуляცია, არ გვაქვს ეგრეთ წოდებული დეპლანსიტი, ანუ თვალმატარებლის ხარჯი გათბობის სისტემაში არაფერი არ იმუშავებს და შესაბამისად მაუზრაებელი ძალა არის რა თქმა უნდა საცირკულაციო ნასოსი, ძალა ქვაბის საცირკულაციო ნასოსი და ადგილიდან უკვე გაყოფა განშტოება რადიატორების შესაბამისად მოთხოვნილება. ერთი რადიატორი წეგამიდოდა ეს სამეცნა პრინციპში და კიდე გავემიორა პრობლემა იყო შესაბამისად, რამდენიც გვექნება რაოდენობა რადიატორების ფართის დამიხედვით, დანაკარგების დამიხედვით შერჩეული გათბობის სისტემის შესაბამისად. ესაც შეეხება 2 მილიონი ჩიხური ტოპიკურ ნეგატიურ ტოპიკურ სისტემას. კოლექტორული სისტემა უკვე გამიხილეთ, რა შემთხვევაში შეგვიძლია გამოიყენოთ, მოდით ახლა გავიხილოთ ეგრეთ წოდებული პაპუტკა. ამას კიდე უძახიან ტიხელმანის სისტემას და კიდე ეგრეთ წოდებულ საზოგადოებაში პროფესიონალებში კიდე არის ჩამოყალიბებული ტერმინოლოგია ეგრეთ წოდებული 3 მილიონი სისტემა. რატომ? იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში აი საერთოდ პრინციპში მოდით პირველი შემთხვევა ტიხელმანის სისტემას სანამ შეგვიძლია პრინციპში გამოვიყენოთ, ეს არის იდეალური ის ვარიანტი, როცა გვაქვს იგივენაირად განლაგებული პერიმეტრში რადიატორები. პერიმეტრში რადიატორები რაოდენობა ჩვენ პრაქტიკიდან გამომავალი გეტყვით პრინციპში რომ თუკი გვაქვს 12, 14 და მაქსიმალური პრინციპში დაშვებული არის. დაშვებული არა, შეზღუდული არა გვაქვს, მაგრამ აი ესეთ შემთხვევა თუკი გვაქვს, რომ პერიმეტრში გვაქვს იმის საშუალება, რომ განვალაგოთ რადიატორები ამ შემთხვევაშიც და არა გვაქვს იმის საშუალება, რომ კოლექტორი ძმა როგორც გამართე იყოს დამონტაჟებული ცენტრში და ამასობაში არ დაგავიწყდეს კიდე რომ კოლექტორებამდე ქვაბიდანაც უნდა მოდიოდეს, ხო? მაგისტრალური ამასობაში ეს ის რაღაცა უსახოვანია, რომ კოლექტორი ქონდეს ეგრეთ წოდებულ ცენტრში, მაგრამ ქვაბი გვექნება დაშორებული და უშოთ როგორც ყოველთვის განსაკუთრებული ქვაბი 30-40 მეტრა კოლექტორიდან, ანუ შეიძლება წარმოიდგინოთ, ხო? აქედანაც იქნება მომავალი ეგრეთ წოდებული მაგისტრალური. ესეც გადამეტებული ხარჯია, ხო? ამასობაში და გადამეტებული ბიუჯეტის გაზდა არის. აი ამ შემთხვევაში უცა არ გვაქვს და მითუმეტეს არ აგვაქვს ხოლმე უმეტეს შემთხვევაში იმის საშუალება, რომ იყოს ეგრეთ წოდებული კოლექტორის დამონტაჟებული ცენტრში
აი ეწოდებულ ცენტრში და გვაქვს პერიმეტრში მის საშუალება და ამასობაში არა კვეთა და უშოთ არს კარები არს პანჯარა არც ეგ ეწოდებული ბიტუმენის ყველაზე პრობლემატიური არის როცა გვაქვს კარები და ხდება ხოლმე ეწოდებულ პარკზე ამ შემოსასვლელში კვეთა ამ შემთხვევაში ტიხემანის შემთხვევაში აი ამის გაკეთება და არა მხოლოდ ტიხემანის სისტემის შემთხვევაში ეწოდებული ჯიბის გაკეთება არ არის ხოლმე პრინციპში მიზნად შეწონილი და მითუმეტეს ესთეტიკურ სახეობასაც ესთეტიკურ სახესაც მნიშვნელობა აქვს ხოლმე და მითუმეტეს ეწოდებული პადაშად აბრატკაზე საჭირო არის ეწოდებული ავტომატიური ჰარის გამოშვება ესეც აუცილებელი არის სხვანაირად სისტემა ვერ იმუშავებს იმიტომ რომ ეწოდებული ჯიბეზე ყოველთვის გვხვდება ჰაერი შესაბამისად ჰაერი სასვლა ზემოთ ეს ფიზიკა არ იცვლება ანუ ჰაერი შესაბამისად ზემოთ არის მაგრამ ჩამოსვლა იმას ყველა შემთხვევაში პრინციპში აღარ ექნება თუ ავტომატიკურად აკეთებენ არ გამოიდენ ამ ამიტომ პრობლემატიკური როცა არა გვაქვს ეს ზონა ეწოდებული კარების კვეთა პერიმეტრში გვაქვს იმის საშუალება რომ განლაგდეს რადიატორები გვაქვს ამასობაში სივრცე სტატიკური სიმაღლე იმიტომ სტატიკური ეწოდებული სიმაღლე უნდა იყოს დიფერენციალური სისტემის და შესაბამისად ასწინოს ეს იმიტომ რომ ეს ნიშნავს იმას რომ სტატიკური სიმაღლე ანუ უნდა იყოს ერთ სივრცეში უნდა იყოს კონსტანტა ანუ არ იცვლება ხო კონსტანტა რატო ამასაც აგიხსნით კონსტანტა უნდა იყოს იმიტომ პრინციპში რომ სხვაობა როცა გვაქვს სიმაღლის და შესაბამისად რადიატორებს შორის ამიტომეთეს ტიხემანის სისტემაში ესეც აუცილებელია რომ მოხდეს ეგრეთ წოდებული კიბე ამას ქვია კიბე ვის არის ამ სისტემაში ჩახედული პრინციპში რომ ამიხდეთ რას ნიშნავს კიბე ტიხემანის სისტემაში ეს აუცილებელია და მითუმეტეს დიამეტრების განლაგება ანუ დიამეტრი შესაბამისად როცა ხდება კიბე დიამეტრი ანუ 102 მეტრი დიამეტრი 1 უფრო სწორად დიამეტრი 2-თან ყოველ პრინციპში უნდა იყოს აი ასე ყოველ უნდა იყოს დიფერენციალური შეფარდება ანუ დიამეტრის გადასვლა ეგრეთ წოდებული კიბეზე ეს უკვე აუცილებელია მაგრამ ამ შემთხვევაში უმეტეს შემთხვევაში 90% შემთხვევაში ხდება უხეში შეცდომის დაშვება ამიტომ თუკი არის საჭიროებს ეგრეთ წოდებული კიბე ტიხემანის სისტემა ეს უკვე არის არსებული სისტემა არის სერიოზული სისტემა ამიტომ უნდა იყოს განხორციელებული 100%-იანი გარანტირებული 100%-იანი გარანტირებული ნიშნავს იმას რომ სისტემაში როცა კიბე საერთოდ ადამიანის ხელს პროფესიონალი ეგრეთ წოდებული მემონტაჟე ის უნდა იყოს თავის საკუთარ თავში დარწმუნებული ამიტომ უნდა იცოდეს ის სტატიკური სიმაღლე როცა არის უცვლელი და უნდა იყოს კონსტანტა რადიატორების სიმაღლე სტატიკური უნდა იყოს 1 ეს გასაგებია ხო და უნდა იყოს განლაგება პერიმეტრში და კუბის შესაბამისად ამ შემთხვევაში უნდა იყოს განლაგებული კუთხეში ამის საშუალება უნდა იყოს ან აქ ან აქ ყველა კუთხეში არ აქვს მნიშვნელობა ეს ტიხემანის სისტემა იმიტომ არის ასე ვთქვათ მისივში იდეალური ასეთ შემთხვევაში რომ რა ხდება პირველი ეს ეგრეთ წოდებული პატარჩა მომავალი ნახეთ რადიატორების და შესაბამისად მოდის ყველა რადიატორს კრიფავთ ეგრეთ წოდებული პადაჩით და თავდება აქ. ეხლა ნახეთ. ეგრეთ წოდებული აბრატკა უკვე პირველ რადიატორს თუ აქვს ეგრეთ წოდებული პადაჩა ყველაზე მოკლე, მას აქვს ეცოტით ყველაზე გრძელი აბრატკა, იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება. აბრატკა გამოდის. სხვანაირად სისტემა არ მუშაობს, იმიტომ რომ პადაჩა და აბრატკა არ იცვლება. ნახეთ, პირველი რადიატორის შემთხვევაში თურკი ეგრეთ წოდებული პადაჩა არის ყველაზე მოკლე, პირველი რადიატორის შესაბამისად ეს გვაქვს ნომერ 1, აბრატკა ყველაზე გრძელი. ამ თერმიდორულად რო გავყვეთ, ანუ ხარჯი რადიატორების სულ ყველა არის თანაბრად, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული პადაჩა და აბრატკა ესეც უცვლელი არის, აი იმიტომაც არის სტატიკური, იდეალური არის ასეთ შემთხვევაში ტიხემანის სისტემის გამოყენება, იმიტომ სტატიკური სიმაღლე რადიატორების შესაბამისად არის უცვლელი, არის კონსტანტა და ეგრეთ წოდებული პადაჩა და აბრატკა, ეგრეთ წოდებული სიგმა, ანუ სუმა პადაჩა და სუმა, ანუ ნიშნავს ის, რომ სიგრძე პადაჩის და აბრატკის არის უცვლელი. ანუ ეგრეთ წოდებული ასე ვიტყოდი მე პადაჩა პლუს აბრატკა ხო? აპატიებს სხვა რუსული ტერმინოლოგიისთვის, მაგრამ მიშორი ვარ, აპატიებ მეგონი ეს საპატიებელი საკითხის მექნება. ანუ შესაბამისად ეგრეთ წოდებული პადაჩა და აბრატკა ყველა რადიატორებს აქვს, პადაჩა პლუს აბრატკა, სიგმა ეს ნიშნავს სუმა ანუ ჯამში, გამოდის კონსტანტა არის უცვლელი. ამიტომ არის ამის გამოყენება იდეალური, იმიტომ რომ არ იცვლება არაფერი, ყველა ხარჯი ყველა რადიატორს აქვს თანაბარი, მაგრამ ამასობაში ხარჯი თანაბარი ვერ იქნება, იმიტომ რომ შეიძლება ეს რადიატორი იყოს 1 კილოვატიანი, ეს იყოს 2 კილოვატიანი. შესაბამისად, იყო ამასინებზე დადებული პოსტი, და უშოთ გიორგის მიერ იყო დადებული პოსტი, რომ კი ბატონო, ამ შემთხვევაშიც ბალანსირება არის აქტუალური.
მე წარმოიდგინეთ, ჩემი პრაქტიკიდან გამომავალი, ესეც საწუთუნება, აწუთუნება არ არის, უბრალოდ მიმართულება არის. ისეთი, თუ კი ადამიანს წინას არ აქვს, ადამიანს არ აქვს მემონტაჟას და პროფესიონალს არ აქვს გაზრახული წინას აქვს ინციფში ეგრეთ წოდებული გათბობის სისტემა და ამონტაჟოს ტიხელმანის სისტემით და რადიატორებს დაშიდება ბალანსირება, მე მგონი ეს რაღაც აბსურდული სისტემა იქნება, იმიტომ ინციფში რომ თუ კი გჭირდება ბალანსირება, ესე იგი ეს არის ის შემთხვევა რომ გავაკეთოთ იგივე არობუნდება, რა არ გავისწრება, ყოველს ინციფში 2 მილიონს ორმენიას ტოპიკურ ჩიხოს ეგრეთ წოდებულს არაფერი არ იცნობა. მით უმეტეს ეგრეთ წოდებული ტიხემანის სისტემა დიამეტრებში არის ცვალებადობა და ვიდრე ორმენიანის შემთხვევაში აქ ყოველწლიურად განსხვავება დიამეტრებში აქ გვაქვს მინიმუმ 32-იანი დაწყება. აქ ჩვენ საშუალება გვაქვს დაუშვათ მეტალობასტიკაში 26-იანით დავიწყოთ და ძალიან ის შეიძლება შემთხვევაში 32-იანი მილი 32-იანი მილი ეგრეთ წოდებული PPR. ეს არის შემთხვევა ვიფრთით ხო PPR ანუ PPR პოლიპროპილენი ეს არის 32-იანი დიამეტრებში განსხვავებები გვაქვს. ეგრეთ წოდებული მეტალოპლასტიკატის მილები იზრება 26 მმ-იანი და 26 მმ შესაბამისად პრინციპში და 32 მმ PPR-ის გასხოვება იმაშია რომ გამტარიანობა 26 მმ მეტალოპლასტიკაში უფრო მეტია გამემატება 32-იანის შემთხვევაში. ამიტომაც არის პრინციპში მიზნაშეწონილი ყოველთვის გამოყენება მეტალოპლასტიკატრის. რაც უნდა იყოს მიმართულება ამასობას ჩამოყალიბებული და ამასთვისაც საქართველოში ის იქით ხო დაუბრუნდით ეს არსებულ თემატიკას, ესე იგი უცვლელი არის ეგრეთ წოდებული ხარჯი არა დრიმა მანძილი ანუ პადაჩა და აბრატკა შორის ყველა რადიატორს აქვს თანაბარი და რაც შეეხება ხარჯი იქნება ცვალებადობაში ამასობაში დიდი განსხვავება არ უნდა იყოს ტიხემანის სისტემას უნდა იყოს შესაბამისად შერწყმული სისტემაში ისე რომ არ უნდა იყოს დაუშვათ ეს არსებული რადიატორი 1 კილოვატიანი ეს 4 კილოვატიანი განსხვავება დაშვებული არის 0.1 0.2 კილოვატი ამასობაში შესაბამისად პრინციპში 10 12 და 14 რადიატორის შემთხვევაში დაბალანსირება ჩემი პრაქტიკიდან გამომავალი არ საჭიროებს ეს აქსიომაა ჩემთვის და სხვა შორის ყოველ პრინციპში იმასაც ვიზახე ესეც არის დამოკიდებული და ყოველ დამოკიდებული არა ყოველს არის დაფუძნებული იმ პრაქტიკიდან გამომავალი ფაქტებზე და შესაბამისად არა სიტყვი არა როცა ჭირდება ბალანსირება კიდე ეჯერ გავემეორებ ესე იგი თქვენ პრინციპში მიმართულება უნდა ქონდეს თქვენ არა პროფესიონალს უნდა ქონდეს მიმართულება 2 მილიონი ის და არა უკვე 3 მილიონი და მით უმეტეს 3 მილიონი ამ შემთხვევაში ახსნით ახლა როდის შეიძლება 3 მილი ანუ ეცადებული ტიხემანის სისტემას იმიტომ რომ ესეც პრინციპში ძვირიანი სისტემაა იმიტომ რომ დიამეტრში არის მაქსიმალური 32-იანი და მით უმეტეს როცა ხორციელდება ეგრეთ წოდებული კიბე დიამეტრიდან დიამეტრზე გადასვლა უნდა სტატიკური სიმაღლე როცა ისწრება აქ უნდა იყოს მინიმუმ 32-იანი მილიმეტრი. აი ამ შემთხვევაში როცა არის ეს უკვე დაცული ეს ეგრეთ წოდებული ნორმები, ეგრეთ წოდებული არა, არის შესაბამისი ნორმები და ნორმები ყოველთვის უნდა იყოს დაცული სხვანაირად გათბობის სისტემები არ არსებობს და ეს უნდა იყოს აქსიომა. არავითარ შემთხვევაში არ იქნება ეს ტერმინოლოგიაც არის რომ თან ტიხემანის სისტემაში შუა რადიატორი არის რაღაცა გასხოვებული ცივი. ეს რაღაცა ნონსენსია. არავითარი მით უმეტეს წესი ისე აწყობის სისტემას, რასაც ქვია იდეალური სისტემა და ამასობაში იდეალური თუნდაც იყოს ყველა სისტემა აწყობილი, გამორიცხულია რომ იყოს პრინციპში შუა რადიატორი ცივი. ამასობაში ყოველთვის მითითება არის ხოლმე ბჭყალებში, მითითება სუპერ პროფესიონალებისკენ რომ ეს რადიატორი უნდა გადაწიოთ ან მარცხნივ ან მარჯვენ. ეს რაღაცა სასაცილოა, ხო? და თუ აქ გვაქვს პრინციპში ეგრეთ წოდებული ფანჯარა და ფანჯრის ქვემოთ გვიწევს რადიატორი, რაც უნდა იყოს პრინციპში აუცილებელი, ანუ შესაბამისად მოთხოვნილების და შესაბამისად ხარჯი გავათანაბროთ, რაც ნიშნავს ხარჯი. ხარჯი პირველ რადიატორიდან შესაბამისად აქ პირველი რადიატორია და პადაჩა მასა ყველაზე პრინციპში ახლოს, იმიტომ რომ მომავალი ქვაბიდან ხარჯი მაინც პირველი სტატიკური და მით უმეტეს სტატიკური სიმაღლე როცა გვაქვს ერთი რადიატორების და შესაბამისად ხარჯი ბალანსირებადი ხარჯი ყოველთვის აქვს აღემატება პირველ რადიატორს. ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ პირველი მიწოდება პადაჩაზე არის დამოკიდებული, იმიტომ რომ გამოსვლა მაინც ხორციელდება ეგრეთ წოდებული საცირკულაციო ნასოსი და კი ბატონო აბრატკა, აბრატის გარეშე სისტემა არ მუშაობს, იმიტომ რომ სხვანაირად ხარჯი ცვალებადობა ვერ იქნება, ტემპერატურის გაცემა ვერ იქნება და რადიატორი შესაბამისად არ იმუშავებს. მაგრამ მიწოდება ეგრეთ წოდებული ნასოსზე დამოკიდება, მით უმეტეს პირველ რადიატორ როცა არის ახლო, პირველი რომელიც არის, პრინციპში იმას აქვს გადამეტებული. ამიტომ ხარჯი ამ რადიატორის და ამ რადიატორის ბოლოს განსხვავებაში პრინციპში არც უნდა იყოს, იმის უნდა იყოს სისტემა აწყობილი. და როცა ხდება ასეთი განსხვავება და მითითება პრინციპში რომ ეს რადიატორი აქ იმიტომაა ცივი რომ უკვე ხარჯი აი ამ წერტილამდე ასე ვიტყოდი მე პრინციპში რომ ამ წერტილამდე ეგრეთ წოდებული ხარჯი გვაქვს დაუშვათ პრინციპში აი ამ რადიატორებამდე და მით უმეტეს 10 რადიატორის ნუ 10-12 რადიატორის შემთხვევაში ქვაბი არის შესაბამისად 24 კილოვატიანი ხო 24 კილოვატიანი და 28 კილოვატიანი ვიტყოდი პლუს 28 კილოვატიანი შემთხვევაში ხმავდი 28 კილოვატიანი შემთხვევაში ნასოსის ეგრეთ წოდებული საცირკულაციო ნასოსის ხარჯი არის კუბ-კუბნახევარი ორი კუბი არის მაქსიმუმ რაც შეუძლია არსებულ ნასოსს მიაწოდოს სისტემას.
არუნაი დაცემა არ უნდა ხდებოდეს, ამიტომ სისტემა უნდა იყოს გათვლილი ისე რაოდენობა რადიატორების, რომ არ ხდებოდეს და მით უმეტეს უხეში შეცდომა არის კიდე ხოლმე დამატებოა ჩაკვეტება, ამას დავაქმედი მე ჩაკვეტება. ამასობაში ეს ღრმა ამასობაში იწვევს ღრმა ბალანსირებას აღაშორის სისტემას, იმიტომ რომ გადამეტებული ხარჯი საცირკულაციო ნასოსის და მით უმეტეს წინსრებით, ხო, მე გავმართე, რომ 28 კილოვატიანის და 32 კილოვატიანის შემთხვევაში, მეზოში, ან 24, 28 და 32 კილოვატიანის შემთხვევაში, უმეტეს შემთხვევაში მაქსიმალურად რა შეგვიძლია ჩვენ გამოვართოთ ყავს, ეს არის 0.2 კუბი. ანუ სამ შემთხვევაში პარალელურად ვაყენებთ, თერმიდორულად, უბრალოდ ვაყენებთ ნასოს კიდე უმატაჟებთ, კიდე საცირკულაციო ნასოს, ამასობაში გვაქვს თერმიდორული მით უმეტეს ხელშესომა არის, ხო, თერმიდორული სისტემა არის, ანტიფენანის, ან კოლექტორული არა აქვს მნიშვნელობა, ანუ არ ხდება გაყოფა. ხომასაც აგიხსით, როგორ უნდა განხორციელდეს ახლება ეგრეთ წოდებული საკვების და გათვლის სისტემის გაყოფა, გიდრავლიკული გაყოფა ქვია ამას და ამასობაში 4-მეტრიანი ნასოსი გვიყენია, უმეტეს შემთხვევაში გვაქვს 15, 15 და 15 40, 15 მაქსიმალური რაც გვაქვს 60, 6-მეტრიანი, უმეტეს შემთხვევაში 60-ს არ გვაქვს 15 50, ანუ 15-იანის შემთხვევაში ვაკვირდებით, ხო, 15-იანს კიდევ უყენით 8-მეტრიანს. ანუ წარმოვიდგინეთ 15 დიამეტრი ეს არის 15 და 5 მეტრა. 5 მეტრა წარმოდობა ნასოსი ეს ეგრეთ წოდებული ნაპორ. აი ეს ამას კიდე ემატება 8 მეტრა, გამოვიდა საერთო ჯამში პენსიაში 14 13 ხო 13 მეტრა, 13 მეტრის შემთხვევაში უკვე ხორციელდება ეგრეთ წოდებული ქუაში უკუ. ანუ ეს რას ნიშნავს? ანუ ნასოს რო აქვს ის მონაცემები უფოსურა საცკულიაციო ნასოს შესაბამისად ქვაბის სიმძლავრის და შესაბამისად აიღოთ და გამოიხრეთ 28 კილოვატიანის შემთხვევაში და გაცემა ის უნდა მაქსიმუმ გამოვართვათ 8 მეტრა კუბი, 2 მეტრა კუბი და ამასობაში 8 მეტრიან ნასოს კიდევ ამატებთ, ხო? წარმოიდგინეთ რა ხდება, აქ ხდება უკვე ეგრეთ წოდებული წინსრება, ამას ქვია შემოტრიალება უკვე ნაკადების, ანუ ჩვენ ტერმინოლოგიაზე პროფესიონალებზე ქვია შემოტრიალება, შემოტრიალება რას ნიშნავს? არ ხდება ფუგაცემა, იმიტომ რომ ყველაფერი დამოკიდებული არის საციკულიაციო ნასოსის შესაბამისად თბო მატარებელის გამტარიანობას ეგრეთ წოდებულ თბოსულში, თბოსულში ხდება გაცვლა ტემპერატურის და ვიღებ ზუსტად იმ სიმძლავრის, რასაც ქვია P, ანუ სიმძლავრე თუ გვაქვს 28 კილოვატი, ამ მოდულაციის გარეშე პრინციპში უნდა მივიღოთ 23-24 კილოვატი. 23-24 კილოვატიანი მიღებას არ განხორციელდება აქ, იმიტომ რომ უკვე ხდება წინსრება, თბოგაცემა არ ხდება და იმიტომ ეს არის კიდევ უხეში შეცდომა. ამიტომ დაუბრუნდეთ ხა ის, იმიტომ ასე ასე პრინციპში გავმოდეთ, რომ ყველაფერი ხო ხდებით მეგობრებო, ყველაფერი არის ერთი მეორეზე არის მიმაგრებული, ასე ვიტყოდი, დამოკიდებული ერთი მეორეზე, არაფერი არ ხდება უშუალოდ გათვლის სისტემაში თავისთავად, ასე ვიტყოდი მე პრინციპში, თავისთავად გათვლის სისტემის აწყობა ეს ნონსენსია. ამიტომ ყველა ეს ნიუანსი, პატარა-პატარა ნიუანსები თიგება არსებული გათვლის სისტემები. ამიტომ შესაბამისად ნასოსის ხარჯი ხემარის სისტემაში, ნასოსის ხარჯი უნდა იყოს იდეალურად შეჩეული რადიატორების და შესაბამისად რადიატორების ხარჯი, ანუ სიმძლავრე უნდა იყოს კიდევ ერთი გამიორო, გასხვავება არ უნდა იყოს 0.1, 0.2 კილოვატი ნაშვებული არის და რადიატორების რაოდენობაც უნდა იყოს შესაბამისად სისტემის მიმართ და ხო მილების რაოდენობა, მილების დიამეტრები ეგრეთ წოდებული კიპის გარეშე არის სტანდარტულად პრინციპში შეცვლის გარეშე. აქ ამ სისტემაში პრინციპში 32-იანი მილით დაწყება და ბოლოს შეგვიძლია პრინციპში აი ბოლო 3-დან ბოლო 3 შემთხვევაში კიდე გადავიდეთ ცვალებადობა გავაკეთოთ დიამეტრაში. უმეტეს შემთხვევაში არის ერთი მით უმეტეს კიბე როცა არ ხდება ეგრეთ წოდებული სტატიკური კიბე. სტატიკური კიბე ავსენ, ხო, რას ნიშნავს? პრინციპში ხდება ერთი დიამეტრის მილით დამონტაჟება. არა, ტიხემანი სისტემა ამასობაში არის ძვირადღირებული. ამიტომ იმის გამოყენება არის ძალიან იშვიათობა. ძალიან იშვიათობა თუ გავაკეთებია ხა. აქ სიმართლე გითხრათ, მისში საქართველოს აზაიმონტაჟებია ძე ტიხემანი სისტემა და არც კონია ის შემთხვევა პრინციპში გამოგვეყენებინა ტიხემანი სისტემა. აი რაღაცა კითხვის ნიშნის ქვეშ იყო წყალტუბოს პროექტი, მაგრამ დიამეტრზე იყოს, ამიტომ სასტუმრო კომპლექსი არის და 50 მმ-იანი და მით უმეტეს და მაგისტრები როცა გვაქვს 50 მმ-იანი ტიხემანი სისტემის გამოყენება, გადასვლა თუნდაც 50 მმ-ზე, ეს ძალიან დიდი ხარჯი გადის უკვე არსებული ბიუჯეტი. ამიტომ ტიხემანი სისტემა ესეს კითხვის ნიშნის ქვეშ ძალიან იშვიათობა იქნება პრინციპში ამის გამოყენება, ანუ კითხვის ნიშნის ქვეშ დავაყენებდი და ძახების ნიშნის ქვეშ. ანუ მიმართება ყურის პრინციპში არის ერთადერთი, როგორც ყურის უბრუნდებით, ერთადერთი, ამას ვითხოვდი და ამას მივანიჭებ მე პრიორიტეტს, არის თამიდერული, ეწოდებული ჩიხური, ეწოდებული ტუპიკური, ეწოდებული საპაუკ,
ობობა, თავკოთ ასე ისე დაარღოთ არა, გამოდის ობობა, არის ყველაზე გამართლებული გათვლის სისტემაში, იმიტომ რომ ამ ჩვენ შეგვიძლია ამოძრავო სისტემა ისე, განხორციელოთ ყველანაირი პრინციპი სისტემის შეცვლა ერთ სისტემაში, რასაც ვერ გავაკეთებ ბავშვო კოლექტიური სისტემას, იმიტომ რომ პირიქით კოლექტიური სისტემა არის შესული ამ სისტემაში. შეგვიძლია ეს განხორციელოთ და უშოთ მესამე საფუძვლზე კოლექტიური სისტემა, თუ კი გვაქვს იმის საშუალება, რომ ცენტრში იყოს კიდევ ეჟე გამემეორე კოლექტორი, გვექნება ამის შესაბამისად პრინციპი და ამის საშუალება გამოვიყენოთ. მეორე საფუძვლზე დაუშვათ ერთი მხარე იყოს, აი აქედან გამიჟნული იყოს. ერთი მხარე იყოს ეგეთ წოდებული პაპოტკა თიხნიმანე და მეორე მხარეზე იყოს ჩიხური. ყველაფრის გაკეთება შეგვიძლია, რომ დამოკიდებული ვართ ქვაბის ხარზე, ქვაბის სიმძლავრეზე, საციркуლაციო ნასოსის ხარჯზე. ყველაფერი ამაზე არის დამოკიდებული ნიტომედას გათვლის სისტემაში. ჩამოვაგებით მე მგონი ხო? აი ჯერ პრინციპში ხო მოკლე რეზუმირება გვექნება ასეთი გათვლის სისტემა, როცა გვაქვს არსებული პროექტი, აქედან იწყება ყველაფერი საწყისი ბაზისი. საწყისი ბაზისი არის გათვლის სისტემის შესაბამისი ფართი, მისი დანაკარგები, ეს არის აუცილებელი ნომერებიც ვიტყოდი შესაბამისი დანაკარგები ფართის, მეორე უკვე შეჩევა სიმძლავრის, ქვაბის სიმძლავრე დამეტებული არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს, შემდეგ უნდა იყოს შეჩეული რადიატორების რაოდენობა და უფოსორად ეგრეთ წოდებული დინ სტანდარტებით უკვე არის მიღებული და ნემეს მიმართულებას სასწრაფო პრინციპში ვახორციელებ, რაც ნიშნავს დაბალ ტემპერატურაზე მომუშავე სისტემას, ყოველთვის კარგია და მე საწყისი ეტაპიდან უკვე მას целенаправленно оно с мизнашицонებად გაძლევი რადიატორების სიმძლავრე, ანუ სიგძეში მოცულობაში როცა ჩვენ პრინციპში რადიატორების სიმძლავრეს ვამატებთ, ჩვენ გვაქვს საშუალება დაბალ ტემპერატურაზე ვამუშავოთ და მე თუმცა როცა არის კომბინირებული სისტემა ამ შემთხვევაში აი ამ ადგილიდან ჩვენ როცა შეგვიძლია პრინციპში გამოვიყენოთ ეგრეთ წოდებული იატაკის გათბობას ატომაც არა იატაკის გათბობა შეცვლილი არის არავითარ არანაირად არ განსხვავდება შესაბამისი გათბობის სისტემებიდან რატომაც არ შეგვიძლია პრინციპში გამოვიყენოთ როცა ჩვენ გვაქვს ამის საშუალება რომ მეტომედეს არაფერი არ იცვლება ეგრეთ წოდებული ორსლიანი თერმოსტატიკური ეგრეთ წოდებული ორსლიანი თერმოსტატიკური კლაპანი ეგრეთ წოდებული საციркуляციო ნასოსი ეგრეთ წოდებული კოლექტორები ანუ არაფერი არ იცვლება ხო ფიზიკურად, ვეს ფიზიკურად ვერ იცვლება და ეგეთწოდებული მესამე უფრო უმეტეს შემთხვევაში ბოლო ხანებში საყველაზე გამართლებული არის სხვადასხვა სპეციფიკაში სამსუნიანი არა, ცოტა ხარვეზები აქვს თუმცა სამსუნიანი ეგეთწოდებული შემრო თერმოსტატიკურ კონძებს ამასობაში უმეტეს შემთხვევაში ვიხენებთ ეგეთწოდებულ ორსლიანს. ამასობაში მესამეს რომ განხორციელებული არის ახ, იმიტომ რომ როცა ეს პორტი პრინციპში იკეთება შესაბამისად როცა გვაქვს მოსული აქ ტემპერატურა შეგვიძლია ამ პატაჩაზეს ან ამ რატკაზეს სამი ბალანს დაბალანსირება ხარ პრობლემა არაა, წარმოადგენს გათბობის სისტემისთვის, იკეთება არსებული შემოსავლელი პორტი და საციркуляციო ეგრეთ წოდებული ნასოსი გვიტარებს უკვე ეგრეთ წოდებულ პატარა წრეზე. პატარა წრეზე მანამდე სანამ არ გაიხსნება ტემპერატურის მოთხოვნების შესაბამისად და გაიხსნება ეს პორტი. ამიტომ გათბობის სისტემაში შეცვლა იატაკის გათბობის ესეც ჩვეული მომენტია. ამიტომ აქციონები არის დავემასწროთ კიდევ ერთხელ გამეორდები რომ გათბობის სისტემა იწება ეგრეთ წოდებული არა ფართის პროექტიდან პარტის პროექტი შესაბამისი დანაკარგებით ეს ყოველთვის არის არსებული სისტემისთვის აქციონები უნდა იყოს და შემდეგ უკვე შეჩევა გათბობის სისტემის პარტის და შესაბამისად გათბობის სისტემების და არა პინიქით გათბობის სისტემა უკვე წინასწარ განზრახული გაქვს და არც ამასობაში უმეტეს შემთხვევაში წარმოდგენას არ აქვს ფართი რას არ მოადგენს. ასეთი იყო მოკლე რეზუმირება მეგობრებო და მე მგონი პრინციპში დამეთანხმებით იმაში რომ მიმართულება ჩვენი არის ერთი სტანდარტები ნორმები პროფესიონალიზმი და ამას ვხადაგებთ და ეს ასებული თემატიკა რასაც ვქვია გათბობის სისტემები მაინც მინდა პრინციპში მივიყვანო იმ დონემდე რომ იქნება ნომერ პირველი და გამართლებული იქნება ის დონე როცა იქნება პრინციპში გათბობის სისტემების შესაბამისად პრინციპში დამონტაჟების ის სტატუსი რასაც ვქვია პროფესიონალიზმი.